არის საერთაშორისო სტანდარტ Global Gap-ში. Ну, პრინციპში რამდენი იმე სიტყვას ჩემ თავზეც გეტყვით, იმიტომ რომ ну, ალბათ გაინტერესებთ საერთოდ მე რატო შემარჩიეს ამ ტრენინგის ამ შეხვედრის ჩასატარებლად. 20 წელზე მეტია უკვე გამოცდილება მაქვს. განათლები თუ არ მეტროლოგი, ანუ ეს არის მეცნიერება გაზომვების შესახებ, მაგრამ იმდენად არ იყო თქვათ აქტუალური ეს მიმართულება, რომ სურსათის უნებლობის მიმართულებით გავიარე ძალიან ბევრი საერთაშორისო ტრენინგი და ვარ სურსათის უნებლობის ექსპერტი, ვნერ გავ სურსათის უნებლობის საერთაშორისო სტანდარტებს და 2012 წლიდან მაქვს საკუთარი კომპანია Star Consulting, რომელიც ამ მიმართულებით საქმიანობს. თანამშრომლობ ქვეყანაში არსებულ თითქმის ყველა საერთაშორისო დონორ ორგანიზაციასთან, ევროკავშირის დაფინანსებულ ორგანიზაციებთან, ამერიკის სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან თანამშრომლობდი 6 წელი ევროკავშირის პროგრამის სურსათის უნებლობის ექსპერტი ვიყავ. Сул რამდენიმე სიტყვით ახლა პრინციპში დაგვანახა ამ კორონამ, აქამდეც ვიცოდით, მაგრამ კიდევ უფრო რომ ძალიან აქტუალური გახდა ზოგადი ჰიგიენა, სურსათის უნებლობა და ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ფერმიდან სუფრამდე, ანუ მთელი სასურსათო ჯაჭვის გასწრივ არის უმნიშვნელოვანესი. და ყველა რგოლმა თავისი მოვალეობა სათანადო თუ არ შეასრულა, ბოლოსში შედეგის მიღება არის ძალიან რთული. ეს მოყვანიდან მომხმარებლამდე ჯაჭვი რო განვიხილოთ, სასურსათო ჯაჭვი ის არის უზარმაზარი. ჯერ მარტივად თვითონ მომყვანი ფერმერი, რომელიც გადამამუშავებელს აბარებს ან დისტრიბუტორს, მერე ეს მსოფლიო მასშტაბით დისტრიბუცია ხდება, საცალო ვაჭრობაში ხდება და ჩვენთან, ხო? და ამას ემატება უამრავი თვითონ სატრანსპორტო კომპანიები, შესაფუთი მას არის კომპანია ცენტრთა დაცვის საშუალებების წარმოებელი კომპანიები. აი უამრავი მოკლედ სხვადასხვა მიმართულება არის საბოლოო ჯამში ამ ყველაფერში ჩართული და ძალიან ბევრი საერთაშორისო სტანდარტი არეგულირებს ამ სფეროს. მაგრამ პირველი აი სოფლის მოყვანის ეტაპზე, ანუ ფერმის დონეზე, ხობდე სანამ არის ეს პროდუქტი, ანუ სანამ თევზი ტბაშია, სანამ ძროხა სადგომშია, სანამ კივი ხეზეა ან თხილი ბუჩქზეა, აქ ვრცელდება ესეთი სტანდარტია Global Gap-ი, ანუ კარგი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკის სტანდარტი. საერთოდ ნებისმიერ სურსათის უნებლობის სისტემაში შემავალი კომპანია პირველ რიგში უნდა გაეცნოს ადგილობრივ კანონმდებლობას, ეროვნულ კანონმდებლობას, რომ რა წერია იქ, რა მოთხოვნებია. სამწუხაროდ პირველადი წარმოება საქართველოში საკმაოდ უკონტროლოდ არის დატოვებული, აი მაგალითად, ნუ თილის შედარებით ასე ვთქვათ, რაღაც ურთიერთობა გაქვთ ხოლმე მაკონტროლებელთან, იმიტომ რომ მაინც საექსპორტო პროდუქტია და მნიშვნელოვანი პროდუქტია და ცოტა მაინც ხანდახან გეხმიანებიან, მაგრამ ნებისმიერ სხვა სტაფილო რო ავიღოთ, დამწვანილი რო ავიღოთ, ან ვაშლი რო ავიღოთ, თითქმის არანაირი კონტროლი სანამ ის ბაზარში არ, ბაზარზე არ განთავსდება, ანუ გაყიდვა არ დაიწყება, თითქმის არანაირი კონტროლი არ არის და ბოლოში უკვე ბაზარზე შეიძლება მივიდეს სურსათის ეროვნული სააგენტო, ნიმუში აიღოს და იმ ნიმუში თუ აღმოჩნდება დაბინძურება, თქვა მძიმე მეტალები ან პესტიციდები ან კიდე რამე სხვა, მერე უბრალოდ იმის განადგურება ან რაღაცა გადამუშავება მოითხოვონ. ანუ აი ეს მიდგომა, რომ მთლიანად იყოს მოცული ფერმიდან სუფრამდე, სოლი ამ პირველად წარმოებაში საკმაოდ რთულად გვაქვს აქ საქმე და სამწუხაროდ არ ხდება, კი გვაქვს კანონმდებლობა, მაგრამ აღსრულება მაგალითად ეკა ხმა გაგვეთიშა თქვენი ეკა მე არ ვაჭერ, ეხლა ისმის ხო? აჰა, კი, ისმის. ვიღაც რო შემოდის, ითიშე. აა, იმ მომენტში ითიშება, ხო, ახალი დაგვა. ხო, აი მეტაგებად. იმ მომენტში ხო და იმ მომენტში მაგდებს, იმიტომ რომ ასპინ. აჰა. მასპინძელი მე რო არა ვარ, მაგდებს, ამიტომ ვთხოვე ყველას მიკროფონის გამორთვა. მე გამორთავე, ხო, ყველას. ანუ
მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება პირველადი წარმოებისთვის, რომ მაგალითად აი ეკრანზე ხედავთ ახლა ჩამონათვალს, მაგრამ ამათგან განსაკუთრებით ხაზი უნდა გაუსვათ ადგილება 623-ს, როგორიც არის მცენარეული და ცხოველური წარმოშობის სურსათზე ან სურსათში პესტიციდების ნარჩენი რაოდენობის მაქსიმალური დასაშვები ნეები არის. ანუ პესტიციდი ეს მარტო პესტიციდი არ არის, ნებისმიერ მცენარეთა დაცვის საშუალება, იგივე სარეველას საწინააღმდეგო თუ გამოვიყენებთ ჰერბიციდს, სოკოს საწინააღმდეგო თუ დავი გამოვიყენებთ ფუნგიციდს, ან მაგალითად მღრღნელების საწინააღმდეგოდ გამოვიყენებთ როდენტიციდს, ხო? ეს ჯამურად ეს პესტიციდის სახელით არის ამ კანონმდებლობაში და ნებისმიერ ეს ქიმიური საშუალება შეიძლება დარჩეს ნიადაგში, შეიძლება დარჩეს მცენარეზე, შეიძლება შეიწოვოს მცენარემ და შიგნით მცენარეში, იმიტომ არის აქ, რომ საკვებზე, საკვებში, ან სურსათზე, სურსათში, ანუ შეიძლება აღმოჩნდეს დაბინძურების სახით, რაც საბოლოო ჯამში საკმაოდ უარყოფით გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ეს დოკუმენტი მიღებული არის 2016 წელს. უნდა ამოქმედე და პირველი ანუდან ამოქმედა, მაგრამ ნუ კორონას გამოც ალბათ არ გამახვილდება ამაზე ყურადღება, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ალბათ მაინც გაკონტროლდება, ლაბორატორიული კვლევები ჩატარდება და ბოლოში აღებულ მოსავალზე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ის არ შეესაბამება ეროვნულ კანონმდებლობას და გასანადგურებელი, ნუ საუკეთესო შემთხვევაში შეიძლება ვთქვა ჯემში, მურაბაში, რაღაცა ხილბოს რაღაცაში გადამუშავების შედეგად დავიდეს ეს დასაშვებ ზღვარზე, ან უბრალოდ შეიძლება გვითხრან გაანადგურეო, ხო? ანუ პრინციპში კანონმდებლობის დონეზე, დოკუმენტების დონეზე საკმაოდ ბევრი რამ არის მიღებული, მაგრამ ამის ამუშავება, ამის თითოეულთაგანის ცნობამდე მოყვანა სამწუხაროდ არ ხდება საკმარისად. ბევრი ტექნიკური რეგლამენტი გვაქვს ქვეყანაში, ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ დღეს მაინც თხოვნა იყო, რომ უფრო სასოფლო სამეურნეო პრაქტიკაზე გვესაუბრა. ნახეთ, აი ან ისე პატარა გადახვევასავით ჩანს ხო ეკრანზე, ეს არის ის ძირითადი კომპანიები, რომლებიც მართავენ მთელ მსოფლიოს. ანუ 10 კომპანიის ხელშია რეალურად მთელი სასურსათო ბაზარი. და იქიდან გამომდინარე, რომ ესენი, ეს მსხვილი კომპანიები ყველა თავის პატარა რიგით მწარმოებელზე, იცით რომ თქვენი ზუგდიდის თხილი მაგალითად შეიძლება მოხდეს იგივე სნიკერსში, ხო? სნიკერს აქვს თავისი მოთხოვნები, ხო? შესაბამისად თუ თხილი არ დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, ვერ გაიყიდება. სნიკერსი ვერ მივა ყველა რაიონში, ყველა სოფელში, ყველა ფერმერთან და თვითონ ვერ დაიწყებს შემოწმებას და რაღაცაზე შეთანხმდნენ, მოკლედ, რა მოთხოვოთო კომპანიებს ისეთიო, რომ ენდოთ. და ეს არის საერთაშორისო სტანდარტები. აი თქვენს რეგიონში რახან თხილი საექსპორტო არის, ძალიან ბევრ საწარმოს სახელმწიფო მოთხოვა ჰასპის პრინციპების დანერგვა, ყველაზე მინიმალური და საერთაშორისო ბაზარზე თუ გინდა გასვლა, ესეთი საერთაშორისო სტანდარტები უნდა ქონდეს დანერგილი, როგორც არის BRC, AFSC, ISO. და თვითონ მოყვანის ეტაპზე, განსაკუთრებით კივის მოყვანის ეტაპზე, ნებისმიერი წვანილის მოყვანის ეტაპზე არის უმნიშვნელოვანესი სტანდარტი, არის კარგი სასოფლო სამეურნეო პრაქტიკის სტანდარტი. საქართველოში ის აღებული აქვს ნერგეტას, მაგალითად, რომელიც თქვენ რეგიონშია და გერმანულ ლიდლის სუპერმარკეტებში შედის. აღებული აქვს ბევრი ლურჯი მოცვის ბაღს, აღებული აქვს ჰერბიას, რომელიც მწვანილს აწარმოებს, აქვს ვაშლის ბაღებს, აღებულია ეს მევარდა სერტიფიკაციის პროცესია, არის ესეთი კომპანია პლანტა, კიტრი და პამიდორის და სხვადასხვა სასოფლო სამეურნეო პროდუქციას აწარმოებს. მოკლედ, ნელ-ნელა ეს იკიდებს ფეხს, მით უმეტეს საექსპორტო თუ კი არის ორგანი კომპანია ორიენტირებული, თუ არა და მინიმუმ ადგილობრივ ბაზარზე დიდ სავაჭრო ქსელებში, დიდ სასტუმროების ქსელებში შესვლა თუ უნდა, რომ რაღაცა საკმაყოფილებს, პრინციპები გათვალისწინებული აქვს, ძირითადად ეს არის უპირატესობა. ეკა უკაცრავად ჩაგეჭრებით ერთი წამით, რაღაცა ტექნიკური თემა ესე ვთქვა წამოიჭრა. მე არ მაქვს ხა სულ აი ეს თქვენ ორ სესიას ესე ვთქვა ორგანიზებ და ამ ზუმთან დაკავშირებით როგორ იცით თქვენ, ეს ის არის, რა ქვია, ესე ვთქვა უფასო პლატფორმა, იმიტომ რომ შეტყობინება მომივიდა, რომ 8 წუთში ეს შეხვედრაო გაითიშებაო და დამატებით ისწრებიო.
Quen aris kholot aris romelts virtualur versiya satsteli versiya 45 tsuti shegitliat kholot gamoiqena da aris versiya romelts shedzenili unda kondet ofitsialuri litsenzirebuli versiya da cinat ro anu sesia konda chven is versiya ra ikneboda aba chven anu 2:00-ze metkhans gagzelda da 45 tsuti ro zusta da 45 tsuti midioda cinat sesia meti ara aris ikneboda satsteli ხო. მეტი არისო ნამდვილად? არა, 45 წუთზე მეტი არისო. კი, კი, მეტი იყო. მე მგონია რომ ორი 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 თემა ვისაუბრეთ და მაშინ მე მგონი ცოტა მაშინ მე მგონი ცოტა გახანგრძლიობის საშუალება მოგცათ და ანუ რა ვქნათ აი წარმოვიდა რომ აქ მეც არ ვიცი ახლა რა გავაკეთო და მითხრა რომ სადღა ერთი ახლა მე მათ წინადა და მოგესალმებით ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს მრავალს ბედნიერ მოკლედ ახლა ესე თუ ეს გაითიშა იმ 8 წუთში და ვერ გავაგზელე შეიძლება მარტო თეას გაეთიშოს და სხვები სხვებთან გაგზელდეს არა ამიტომ არაფერს არ ვაკეთებ ველოდებით ვისთან გაითიშება ვისთან არა თუ ეკასთან არ გაითიშება და სხვებთან ბევრთან ზოგიერთთან გაიჩიშა ზოგიერთთან არა მაინც აგძელებს ეკა და თუ ესე იქნება ამ შემთხვევაში თუ გაიჩიშება მაშინ მე ვეცდები ხვალიდან რომ შევიძინო ის ფასიანი ვერსია და ვნახოთ ხო და ჩემი ჩაიწერება ბოლო-ბოლო ეხლა ხო იწერება და მე შეიძლება ვიდეოს სახი დაატრიალო ხო აი ესე გავაკეთოთ ასე ჯობია კარგი ეკა იცით მაშინ რაზე შევთანხმდეთ ეხლა ჩვენ თუ გაგვეთიშა ეხლა